ბათუმში სოფლის ტურიზმის ფესტივალი განდაგანა დაიწყო ორი დღის განმავლობაში ევროპის მოედანზე მთიანი აჭარა თავისი კულტურით, კულინარიით, ტრადიციებით და რეწვის დარგებით იქნება წარმოდგენილი. მოწყობილია სპეციალური კვების კუთხე, სადაც აჭარის ხუთივე მუნიციპალიტეტისთვის დამახასიათებელ კერძებს მოამზადებენ, ჩატარდება მასტერკლასები, კულინარიული შეჯიბრებები. წელს პირველად ფესტივალზე სტუმრის სტატუსით წარმოდგენილი იქნება ასევე სვანური და მეგრული სამზარეულოც. მოეწყობა გამოფენა გაყიდვა, სადაც 200-მდე ადგილობრივი და სხვა რეგიონებიდან ჩამოსული მეწარმეების ხელნაკეთი ნამუშევრები, ასევე სოფლის ნობათი და კერძები იქნება წარმოდგენილი. ფესტივალის სტუმრების განწყობაზე მიწვეული და ადგილობრივი ფოლკლორული ანსამბლები და ბენდები იზრუნებენ. წელსაც ჩვენს ფესტივალს დაამშვენებს გარდენია შევარდნაძის სპეციალური სივრცე დეკორირებული აჭარული თემატიკით და ამავდროულად, რა თქმა უნდა, ეგ გვექნება ძალიან ბევრი აქტივობა, ძალიან ბევრი მასტერკლასი, როგორც ფოლკლორული მასტერკლასები, ამავდროულად ხელნაკეთი ნივთების და ნაქარგობების მასტერკლასები. საღამოს 6 საათიდან ორივე დღეს ძალიან დატვირთული მუსიკალური პროგრამა გვაქვს. მოსულ ვიზიტორებს დახვდება აჭარული ტრადიციული კულინარია, მუსიკა და ძალიან ბევრი გასართობი აქტივობა, რომელიც სასიამოვნოდ გაატარებინებს დროს.